მე თქვენნაირი აი არასდროს არ გავხდი. მე თქვენამდე კი არა, თქვენ ნახევრამდე ვერ დავეცემი და მაგრამ მახსოვს სანდრიკო, 42 წლის ვიყავი გამოჯანმრთელება რო დავიწყე. უფრო სწორად 42 წლის რო გავხდი 10 დღის ფხიზელი ვიყავი რა. ხო არის მომენტები, აი მოხმარებიდან მოხმარებამდე, რაღაც წუთები, წამები, ან შეიძლება საათები. ხო დილით რო გავიღვიძე, სანამ მივედი და მოვამზადე. ამ მომენტში ფხიზელი ხო ხარ? და წარმოიდგინე აი მაგ წამებში რომ უცბად სარკეში ჩაიხედები და ვაფშე ვინ ხარ? ანუ სად იყავი და დღეს სად ხარ, ხო? და ნუ აი სირცხვილი, არ ვიცი, შეურაცხყოფა საკუთარი თავის. შენ თავს სანამ პირველად მოიხმარდი, რომ ეხა რო გქონდეს საშუალება, რომ რა გეთქვა, აი ეხა რას ეტყვა?